მოგესალმებით მეგობრებო. დღევანდელ გაკვეთილში გავვლით მასივის მეთოდების მეორე ნაწილს. ეს არის ორი მეთოდი იქნება დღევანდელ გაკვეთილში. ეს არის splice და splice და გავიგებთ თუ ასე ვთქვათ, როგორ იქცევა თითოეული მეთოდი და რა შეიძლება გამოგვადგეს და როგორ შეიძლება გამოვიყენოთ. ეხლა რაც შეეხება ჩვენს არხს, მინდა გთხოვოთ, რომ გამოიწეროთ ჩემი არხი. თუ პირველად ხარ ამ ვიდეოზე, აუცილებლად გადახვიდე valdu.com-ზე ან ვიდეოს აღწერაში მითითებულ ლინკებზე, სადაც შეგიძლია სრულიად უფასოდ არაფრიდან ნულოვანი ცოდნით დაიწყო web development-ის შესწავლა. მაქვს სამი გაკვეთილი, ერთი არის HTML CSS საწყისი კურსი დამწყებთათვის, მეორე ჯავასკრიპტის კურსი, ხოლო მესამე ისევ ჯავასკრიპტის კურსია, უბრალოდ დოკუმენტიზე манипуляციები. ანუ ესენი სრულიად უფასოა, შეგიძლია შეხვიდე. დაიწყო პირველი გაკვეთილიდან, მიყვე ბოლომდე, გააკეთო ის, რასაც მე ვაკეთებ და ასე ვთქვათ, რაღაცა აზრზე მოხვიდე უკვე დეველოპმენტში. ახლა მოდი გავაგრძელოთ ეს ვიდეო და დავიწყოთ. პირველი მეთოდი გავიაროთ, splice მეთოდი და ნახოთ ახლა როგორ გამოიყენება. გავაკეთოთ let ცვლადი, რომელიც შევინახავთ massives და ეს იყოს მოტოციკლების massivi, მაგალითად იყოს Suzuki, იყოს Honda, იყოს Harley. და მოდი კიდე ერთი ცალი შევინახოთ და ეს იყოს Yamaha მაგალითად. აი ესე. გვაქვს massivi, bikes massivi, რომელიც არის შენახული რამდენიმე ელემენტი. იმისთვის რომ უფრო თვალსაჩინოთ, გაიაზროთ თუ ეს კონკრეტული მეთოდი როგორ მუშაობს, ამისთვის საჭიროა ეს ინდექსაცია გაუკეთოთ. და გადავნომროთ. ეხლა ეს არის 0 ინდექსზე, ეს არის პირველ ინდექსზე, ეს არის მეორე ინდექსზე და ეს არის მესამე ინდექსზე. ანუ ჩვენ გვაქვს 4 ელემენტიანი massivi, უბრალოდ ესენი ინდექსებია და იყოს თვალსაჩინოებისთვის ძალიან გამოგვადგება ეს. კარგით. მოდი ახლა გამოვიყენოთ უკვე ეს ჩვენი პირველი მეთოდი, splice. და რაში შეიძლება რომ გამოვიყენოთ. კონკრეტული მეთოდის დახმარებით ჩვენ შეგვიძლია bikes massivში ჩავწეროთ, ანუ ნებისმიერ ინდექსზე, მაგალითად აი აქ Honda's ინდექსზე ჩავამატოთ რაღაცა ახალი მოტოციკლი, მაგალითად ჩავამატოთ Ducati, ან ჩავამატოთ Aprilia, ანუ ნებისმიერ რაღაც ჩავამატოთ. ან ნებისმიერ ინდექსზე, ან მაგალითად წავშალოთ Honda, ან წავშალოთ Harley Davidson და ასე შემდეგ. ეხლა როგორ მუშაობს ეს მეთოდი, ხო? პირველად გამოვიძახოთ ეს მეთოდი, წერტილი splice და აქ თუ მივიტანთ, ხო, აქ დაგვიწერს ჩვენი Visual Studio კოდი ამ მეთოდის კონკრეტულ აღწერას. ეხლა რა შრება ეს? პირველ პარამეტრად splice მეთოდს გადაეცემა დასაწყისი ინდექსი, ანუ საიდან უნდა დავიწყოთ, რომელ ინდექსზე გვინდა რომ ეს კონკრეტული ოპერაცია ჩავატაროთ. მეორე პარამეტრი არის რამდენი ელემენტი გვინდა ამ ინდექსიდან წაიშალოს და მესამე პარამეტრი და ასე ვთქვათ, შემდეგი პარამეტრები იქნება ისეთი ანუ იქნება უკვე ელემენტები, რომლებიც შეიძლება რომ ჩავამატოთ ამ massivში. მოდი ახლა გავაკეთოთ. მოდი ავდგეთ და აი პირველ ინდექსზე არ წავშალოთ არაფერი ჯერ, ანუ 0 გადავცეთ და ჩავამატოთ მაგალითად Ducati. და დავბეჭდოთ შემდეგ ეს ჩვენი ახალი, ანუ მოდიფიცირებული massivi უკვე, წერტილი log და bikes. ახლა რა დაიბეჭდება ჩვენს კონსოლში დავაკვირდეთ. დავინახეთ შემდეგი რაღაც. პირველ ინდექსზე, აი გადავთვალოთ 0 1. წაიშალა არაფერი, ანუ 0 ნიშნავს, რომ არაფერი არ გვინდა რომ წავშალოთ და ჩაჯდა Ducati. აი აქ, აქაც თუ დავინახავთ 0 ინდექსი, პირველ ინდექსი ჩაჯდა Ducati. ხოლო Honda-მ, Harley-Davidson-მ და Yamaha-მ რა თქმა უნდა წაინაცვლა მარჯვნივ.
მოდი ახლა აქ შევცვალოთ. ეს გადავცვალოთ მაგალითად. მეორე ინდექსი ჰარლის მაგივრად და კიდე ახლიდან დაუბეჭდით. დავინახავთ რომ დაიბეჭდა სუზუკი, ჰონდა, ხოლო მეორე ინდექსი ჩაჯდა დუკატი, ჰარლი დევიდსონმა და იამაჰამ უკვე გადაინაცვლა მარჯვნივ. მოდი კიდე ერთი მაგალითი ჩავატაროთ. ახლა აქ 0-ის მაგივრად გადავცეთ 1, ანუ 1 ელემენტი წავშალოთ. ეს გავასუფთავოთ და გავუშვათ. ახლა რა მოხდა? აქ მოხდა ესეთი რაღაც. მეორე ინდექსზე, აი ნახეთ, მეორე ინდექსზე წაიშალა ერთი ელემენტი, ანუ თვითონ ჰარლი დევიდსონი და ჩაჯდა დუკატი ის მაგივრად და იამაჰა დარჩა მესამე ინდექსზე. ახლა რომ მაგალითად ეს დაგუბეჭდა, აი აქ რო გადაგვეცა 2, ხო? ახლა ეს რა სიზავდა, ხო? მეორე ინდექსიდან წაშლიდა 1 და 2 ელემენტს და ახლა წესით უნდა დაბეჭდო სუზუკი, ჰონდა და დუკატი. ნახოთ. ნახეთ, დაიბეჭდა სუზუკი, ჰონდა და დუკატი. ანუ ესეთი მარტივი რაღაცა და გარდა მაგისა, ხო, ჩვენ შეგვიძლია კიდე ჩავამატოთ 1 ელემენტის მაგივრად რამდენი ელემენტიც გვინდა. უბრალოდ აქ ჩავსვათ ძიმე. და მაგალითად ჩავამატოთ აპრილი. აი ეს. და ეს წაშლა არ გვინდა, მოდი, ისე არაფერი არ წავშალოთ, უბრალოდ ჩავამატოთ და გავუშვათ. აი დაინახეთ მეორე ინდექსზე, ჰარლი დევიდსონის ინდექსზე ამ შემთხვევაში ჩაჯდა დუკატი. აი ეს აპრილია. და ჰარლიმ და იამაჰამ გადაინაცვლეს მარჯვნივ. აი სულ ეს არის ეს splice მეთოდი, ძალიან მარტივი მეთოდია. ეს მეთოდი უკეთებს, ასე ვთქვათ, ჩვენს არსებულ მასივს მოდიფიცირებას და ჩვეულებრივ შეგვიძლია რაღაცა ოპერაციები ჩავატაროთ, წავშალოთ, დავამატოთ ან ასე შემდეგ. კარგით. მოდი ახლა ეს წავშალოთ და გადავიდეთ შემდეგ მეთოდზე, slice-ზე. და ახლა slice მეთოდი რა არის? Slice მეთოდი არის ესეთი რაღაც, რომ ჩვენ შეგვიძლია bike-ის მასივიდან რაღაცა ელემენტები ამოვიღოთ, ამოვჭრათ, მაგალითად ამოვჭრათ Honda, Harley Davidson და Yamaha და შევინახოთ ახალ მასივად. და მინდა გითხრათ, რომ slice მეთოდი უშუალოდ აი ამ bike-ის მასივს არაფერს არ უშრება, ანუ ეს ისე დარჩება ესე. უბრალოდ ჩვენ slice მეთოდი დაგვიბრუნებს ახალ მასივს, ანუ საერთოდ ახალ მასივს გააკეთებს და მოდი გავაკეთოთ ესეთი რაღაც. Let, მოდი ფავორიტები დავარქვათ. Favorites. Udris. და ესეთი რაღაც. Bikes, წერტილი slice. და აი აქაც თუ დავაკვირდებით, არის დასაწყისის ინდექსი, ანუ სტარტი და დასასრული. და მაგალითად გვინდა, რომ პირველი ინდექსიდან ბოლომდე, ანუ აი მაგალითად მეორემდე ამოვიღოთ ელემენტები. ანუ ჩვენ გვინდა, რომ აი ამ მასივიდან ამოვიღოთ Honda და Harley Davidson. ამისთვის ვიცით, რომ Honda წერია პირველ ინდექსზე, გადავცეთ ერთიანი. და გვინდა, რომ Harley Davidson-იც ამოვიღოთ. და გადავცეთ სამიანი. ანუ ჩვენ აი ესე და ახლა მაგას აკიხსნით, როგორ მოხდება ეგ და დავბეჭდოთ ეს favorites ჩვეულებრივად ჩვენს კონსოლში და დავინახეთ, რომ ამოვიღეთ, ანუ bike-ის მასივიდან ამოვჭერით Honda, Harley Davidson-ი და შევინახეთ ახალ ცვლადში. ანუ slice მეთოდი აბრუნებს, ასე ვთქვათ, ახალ მასივს და თუ დავბეჭდავთ ჩვენ აქვე კონსოლში console log bikes, ანუ პირველ მასივს ეს გავასუფთავოთ ისე. დავინახავთ, რომ ეს პირველი მასივი არის ხელშეუხებელი, ანუ ზუსტად იგივეა, რაც აი აქ წერია. უბრალოდ აი ამ favorites მასივში არის უკვე ახალი ელემენტები, რომლებიც ამოიჭრა კონკრეტული მასივიდან. ეხლა ასე ვთქვათ, აი ამ ამაზე მინდა ყურადღება გავამახვილო, როგორ ხდება ეს, ხო? პირველი პარამეტრი გადაეცემა ელემენტის ინდექსი, რომლის ჩათვლითაც დაიწყებს ეს slice მეთოდი მასივის ელემენტების ამოჭრას. ამ შემთხვევაში პირველ
ინდექსზე წერია ჰონდა, ანუ ჰონდა ამოიჭრება. მაგრამ ბოლო სასრული, ასე ვთქვა, დასასრული უნდა გადავცეთ პლუს 1, რომ მაგალითად ჰარლი დეივიდსონიც ამოიჭრას, ხო? ამისთვის უნდა გადავცეთ ორი ინდექსი კი არა, უნდა გადავცეთ პლუს 1, ანუ უნდა გადავცეთ 1-იანი და 3-იანი, რომ ამოიჭრას უშუალოდ აი ეს 2. ანუ არ ვიცი რამდენად სწორად ჩამოგიყალიბეთ ახლა გადმოგეცით აზრი, მაგრამ ეს რო გატესტოთ, მიხვდებით რას გულისხმობ მე. ეს იყო დღევანდელი ვიდეო ამ, ასე ვთქვათ, მასივის მეთოდებთან დაკავშირებით, მეორე ნაწილი, და მასივის მეთოდები მარტო ესენი არ არის, არის ფილტრი, მეპი, სორტი და კიდევ რამდენიმე მეთოდი, რომელსაც ამ გაკვეთილების ფარგლებში აუცილებლად შევეხებით და გავიგებთ ყველაფერს. ამით მინდა უკვე გაკვეთილის თემას მოურჩემ მთლიანად და მინდა გთხოვოთ, თუ მოგწონთ ეს ჩემი ახსნილი, ჩემი გაკვეთილები, აუცილებლად გამოიწეროთ არხი, აუცილებლად ურჩიოთ მეგობრებს, ვინც დაინტერესებულნი არიან პროგრამირებით, გადმოხვიდეთ valdu.com-ზე და რეგისტრირდეთ. დაიწყოთ web development-ის შესწავლა და რა ვიცი, თუ ჩაუჯდებით და კარგად მიყვებით ამ საქმეს, დამჯერეთ ერთ წელში უკვე შეგიძლიათ რომ რაღაცა კარგი ხელფასის, ასე ვთქვათ, ანაზღაურება გქონდეთ. მოთ ძალიან დიდი შრომა მოგიწევთ, მაგაში დარწმუნებულები ყავით და არავინ მოგატყუოთ, რომ დეველოპერობა და პროგრამირება მარტივია. ძალიან დიდ დროს და შრომას მოითხოვს. გამოიწერეთ ჩემი არხი, თუ მოგწონთ, რასაც ვაკეთებ. შეგიძლიათ $5-იანი ყავაზე დამპატიჟოთ. ეს არის დონაცია, რომელიც მოტივაციას მაძლევს. და თქვენი მხარდაჭერილი ფინანსები და ყველაფერი აი აქ გამოჩდება მარტივად და ამ ადამიანებს მინდა ყველას ძალიან დიდი მადლობა მოუხადო. და ასე ვთქვათ, ნელ-ნელა ეს ჩვენი საზოგადოება იზრდება და იზრდება. დონაცია შეგიძლიათ გააკეთოთ როგორც აი აქედან ერთჯერადი დონაცია, ანუ ეს მხოლოდ ერთჯერადად შეგიძლიათ ხარის დაჭერა, ასევე შეგიძლიათ აი აქ მენიუში გადახვიდეთ დონაციაზე და გახდეთ უბრალოდ ყოველთვიური გამომწერი, რაც გულისხმობს იმას, რომ ყოველთვე რაღაცა ამ შემთხვევაში 5-15 ან $25 შეძლებთ ამ არხის დახმარებას. და ეს მოიტანს იმას, რომ ეს ვიდეოები არ გაჩერდება, სულ გადავიღებ და ასეთი უფასო კონტენტი, საინტერესო კონტენტი ვფიქრობ შეიქმნება ქართულ ინტერნეტ სივრცეში და დავეხმარებით მეტ ადამიანს. ეხლა დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.